შენობა არის თვითონ ავარიული, გასამაგრებელია. თხოულობთ, ვამბობთ, მაგრამ გეუბნებიან, რომ ამას ჭირდება დიდი თანხა, ინვესტორი თუ არ გამოჩნდა, ეს არ გაკეთდება გამგეობის ბიუჯეტით. ამიტომ ვართ მოლოდინში. ყოველ წუთს შეიძლება დაუშვათ ჩამოინგრეს, თუ აი ბიძგები არის, მიწისძვრის დროს შიშით აღარა ვართ, აი რა და ერთადერთი რომ ის არ დაგვეცემა თავზე ბლოკი, ამისი ისა გვაქვს იმედი, თორე ისე შეიძლება ესე ჩამოიშალოს, რომ იმიტომ რომ ეგ არ იყო საცხოვრებლად ვარგისი. ჩვენ ვუთხარით, მე წერილებიც მქონდა გაგზავნილი, სანამ საცხოვრებლად ვარგის მასში არ მოიყვანთ, ისე ნუ დაგვიკანონებთ. მერე ხომ ისეთ იქიდან მოვიდნენ, რას ამბობთ, აი ნახავ თქვენ აქედან გაკრიან, სად მოხდებით, არ იცით და ისეთნაირად დაგვამუშავეს, რომ ვაიმე, ვიყოთ ამ ასეთ გაუსაძლის პირობებში, ვიდრე ну сагац фоцхоецерში გადაგვიყვანენ. თორემ ისე ყველა მინისტრთან ყველა იმას ან მივდიოდით, ვეხვეწებოდით, ასეთ პირობებში ნუ დაგვიკანონებთ, იმიტომ რომ ჩვენ სხვა გზა არ ქონდა. მე გითხრეს, რომ რა მნიშვნელობა აქვს, ვის მიაკითხავთ, დევნილთა სამინისტროს თუ გამგეობას? Ну, გამგეობაც იმუშავებს იმაზე, რომ თქვენ საჭირო პირობები შეგიქმნან, ჩვენ წამოუდგებით გვერდით და ჩვენც დავიჯერეთ.